მდინარის პირას უცნობი მოქმე დაინახეს. იჯდა და გულმდუღარედ ტიროდა. ცრემლით მორწყული ღაწვები დათრთვილული ვარდივით უბრწყინავდა. ცრემლსა ვარდი დაეთრთვილა, გულსა მდუღრა დანატირსა. ლომგმირ ვაჟკაცს ხელთ სადავით ეფხრა შავი მერანი და მკლავის უმსხოსი ნაჭედი მათრახი ეჭირა. მოქმის აბჯარიცა და ცხენის საკაზმულობაც თვალმავალ მარგალიტით უხვად იყო მოოჭვილი. ზედაც ვეფხვის ტყავის ქუდი ეხურა. როსტევანმა უცხო ჭაბუკის ამბის გადება მოიწადინა. მსახური მიუგზავნა, მეახლეო. მოციქული მივიდა, მაგრამ კარდახანს სიტყვაც ვერ შებედა მწუხარე ფიქრებით სულ მთლად დაპყრობილ რაინდს, თავდახრილი რომ იჯდა და ბროლის წვიმა გიშრის თვალებიდან ღვარად ჩამოსდიოდა. მუნვე წვიმს წვიმა ბროლისა, გია გიშრისა ღარისისა ღარისად. განცვიფრებულმა და დამფრთხალმა მსახურმა მხნეობა მოიკრიბა და მოახსენა მეფის ნაბრძანები. ჭაბუკს სიტყვაც არ გაუგონია, თითქოს სმენა დახშობოდა. მახლობლად დაბანაკებული ლაშქრის ხმაურსაც ვერ გრძნობდა. გულამოსკვნილი სისხლიან ცრემლს აფრქვევდა. მსახურმა ერთხელ კიდევ შეკადრა მეფის შენათვალი, მაგრამ იგი არ უსმენდა. შეუჩერებლივ ტიროდა მდუმარედ, ბაგეც არ გაუხსნია. არცა დააგდო ტირილი, არცა რა გაიგონა მან. არ.